მოახლოვდა წლის ბოლო და ლარმაც გაუფასურება დაიწყო. სავალუტო ჯიხურებში ადასტურებენ, რომ ბოლო პერიოდში ეროვნული ვალუტა არ ამდგრადია. ხალხი კი ამასთან ერთად პროდუქციის გაძვირებასაც აპროტესტეს. რამ გამოიწვია ლარის კურსის ბარდნა? ამის მიზეზებს მთავრობა და ოპოზიცია სხვადასხვანაირად, ანუ ყველა სათავისოდ ხსნის. ლარის კურსმა ვარდნა დაიწყო. სავალუტო ჯიხურებში დღეს ლარი დოლართან მიმართებაში 1.76 მიასედამდე იყო გაუფასურებული. ჯიხურებში ამბობენ, რომ ეროვნული ვალუტა ბოლო პერიოდში კვეთრად არამდგრადია. მსახლეობა კი ლარის მსყიდველობით უნარიანობის შემცირებასა და გაძვირებულ პროდუქციაზე საუბრობს. პროდუქტები გაძვირებულია, განსაკუთრებით შემოტანილია ადგილობრივი შეიძლება ნაკლებად, მაგრამ შემოტანილი კი. ფასები რა თქმა უნდა იმატებს, შეძლებს აი შესაბამისად. ლარი დოლართან მიმართებაში გასული წლის ნოემბერშიც გაუფასურდა, თუმცა მაშინ ლარი სტაბილურად 1.67 ნიშნულზე იყო. ნაციონალურ მოძრაობაში არ გამორიცხავენ, რომ შერშენდილი სცენარი წელსაც განმეორდეს და მთავრობის მხრიდან თანხების აუთვისებლობის გამო ლარი მნიშვნელოვნად გაუფასურდეს. პრობლემები კვლავ არის წელსაც, ისე როგორც შარშან ინფრასტრუქტურულ პროექტებზე თანხების გახარჯვაზე. ჩვენ წელსაც ვაფრთხილებთ ხელისუფლებასო, თუ იგივე სიტუაცია იქნებოდა რა შარშან იყო, რაც ნიშნავს, რომ წლის განმავლობაში ვერ დახარჯავდნენ ფულს და შემდეგ ბოლოს გადაწყვეტენ წლის ბოლოს ამ თანხების ხაზიდან დიდი მოცულობით გამოშვებას. ეს გამოიწვევდა იგივე შედეგს, რაც გამოიწვია შარშანაც, არის დროებითი დისბალანსი ლარის კურსთან მიმართებაში. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ საბიუჯეტო უწყებების მხრიდან თანხების ათვისება წელს გაცილებით უკეთესია. ოპოზიციაში გადასული საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ წლის ბოლოსათვის ლარის გაუფასურება ჩვეულებრივი მოვლენაა. უფრო მეტი თანხებიც იხარჯება მოსახლეობის მხრივ საახალწლოდ, უფრო მეტი თანხები გაიცემა მოსახლეობაზე ხელფასის სახით თუ სხვა სახით წინა საახალწლოდ, და ამიტომ ცხადია მეტი შეწოლა არის გაცვლით კურსზე და ის უფრო ცვალებადია და შეიძლება უფრო გაიზარდოს გარკვეულწილად, მაგრამ არანაირი საშიშობა არ არის, ეროვნულ ბანკს უნდა შეუძლია აკონტროლოს ეს სიტუაცია. მე არ ვთვლი, რომ თქვა მეოთხე კვარტალში ჩვენ იმდენი ხარჯვაგველოდება, რომ ამან ესე იგი მნიშვნელოვნად გააკეთა, როგორც ვთქვი, ახლა რეზერვების მდგომარეობაც არ არის თქვა ცუდი ახლა ამ ეტაპზე და ასე თქვა რაიმე მნიშვნელოვან ყევებს ყევები ალბათ არ იქნება. ეროვნულ ბანკში ტრადიციულად აცხადებენ, რომ ლარის კურსთან დაკავშირებით განსაკუთრებული არაფერი ხდება. ექსპერტი პაატა შეშელიძე კი მიიჩნევს, რომ ლარის კურსის შემდგომი ცვლილება ეროვნული ბანკისა და მთავრობის პოლიტიკაზეა დამოკიდებული. ეროვნულ ბანკს ოფიციალურად უწერია თავის საიზე, რომ წლიური ინფლაცია მიზნობრივი არის 6% და ამ წუთისთვის ინფლაცია არის 3.4. შეიძლება მოინდომონ, რომ ინფლაცია გადადო 6-მდე და შესაბამისად ჩვენ შეიძლება ველოდეთ კურსის ცვლილებას. შესაძლოა ბიუჯეტს კონდეს ვალდებულებები, განსასტუმრებელი და არ კონდეს სათანადო შემოსავლების საწყაროებიდან და მათ როგორც ჩანშან მოითხოვონ რეზერვიდან გამოყენება თანხის. ლარის კურსი დოლართან მიმართებაში ყველაზე მკვეთრად 2014 წლის იანვარში დაეცა.